მოგესალმებით, ძირფასო მეგობრებო. ტაროს კუთხე არის ჩემი გვერდი, შეგახსენებთ. პირადი კონსულტაციები არის ფასიანი. დღეს ვისაუბრებ განმარტავ რამდენიმე საკითხს და თანო ეს ახალდასტას გავხსნი თქვენთან ერთად. ეს არის ესეთი საკითხები წმენდებთან დაკავშირებით. არის ხანდახან რომ არ გამწმინდა პრაქტიკოსმა, ანუ დავუშვათ ესეთი რეპლიკა რა ვერ გაიწმინდა ამდენი, ჩემთვისაც ვთქვამთ რომ რატომ დავუშვათ სულ გჭირდება და 2 წელი გადაყევი, ასე გადაყევი, ისე გადაყევი. ჯერ ერთი ჩემთან მე გასაგებად ვთქვი რომ მწოლიარე ვიყავი და ძალიან მძიმე მდგომარეობაში ვიყავი და იქედან დავაყენე ჩემი თავი ფეხზე, გადადებული სასიკვდილოდ რასაც ქვია და მრავალჯერ მოხდა კიდევ, ესე რომ ვთქვათ, არ მანებებენ თავს. მაგიური ზემოქმედება და არის სხვადასხვა კიდე ადამიანები, ну რა ვიცი, ესე არის სამწუხაროდ. ამიტომ მე ამ ყველაფერზე ჯერ ერთი ძალიან ბევრ ხალხთან მჭირდება ამდენად ხარისხიანი. ხო, შეხება მაქვს და ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი თუნდაც იმის რომ ხდება დაზიანება და ასევე კიდევ არის ის რომ მუშაობ წმენდებზე და ზოგჯერ ძალიან რთული სამუშაო არის და ესეც ხანდახან არის შემდეგ რომ მარტო მე არ ვარ მაგ დღეში ვიღაცის გაწმენდის შემდეგ აუცილებელი არის დავუშვათ საკუთარი თავიც გაწმინდო და გაასუფთავო. რაღაც არ მომეწონა ეს ფერში. ძალიან ლამაზია, მაგრამ წასაკითხად და ესე ცოტა თვალისთვის არ არის გემრიელი. ესეთი დასტა უნდა ვიყიდო, იმიტომ რომ ეს გამოვიდა მწყობრიდან და გავაკეთო. რა შეიძლება დანარჩენი უკვე არის ძალიან მოდი ასე ვთქვათ, ზედაპირული ნათქვამი რომ ვიღაცამ არ გაგწმინდათ. ჯერ ერთი არსებობს ისეთი ეხლა მოდი ასე ვთქვათ, ბევრი ამბობს რომ დაოჯახებაზეც რაღაცა რეპლიკებს მესვრიან, ესე რომ ვთქვათ, იცით რომ არ ვარ დაოჯახებული. იცით რა არის? მე პირადად მარტოობის გვირგვინი მაქვს, ესე რომ ვთქვათ, მხრებზე. ბევრს გონია მარტოობის გვირგვინი, რაღაცა აცინოჩკა, არავინ მიიკარა ერთი თვით, ესეთი თემა, ესე არ არის ჩემო კარგებო. ადამიანს, რომელსაც დედა, მამა, და, ძმა, ოჯახის წევრები, შვილები ყავს, კაი ქმარი არ ყავს დაუშვათ. ეს უკვე მარტოობის გვირგვინში არ ითვლება. მარტოობის გვირგვინში ითვლება უფრო არც დედა, არც მამა, არც და-ძმა, არც დაოჯახებული შვილები, აი ამას შეითვლება. ეს არის ყველაზე მძიმე, ასე ვთქვათ, გვირგვინი, ხვედრი, როგორც დავუშვათ შვილის გარდაცვალება, ყველაზე მძიმე ტკივილი არის ადამიანის ცხოვრებაში, აი ესეთნაირად არის ეს გვირგვინიც, რომლის მოხსნაც ფიზიკურად შეუძლებელია. ესეთი რეპლიკა სხვათა შორის ერთმა ქალბატონმა, ვისთანაც კარგი ურთიერთობა მქონდა, მესროლა, რომ რა ვერ მოიხსენი ამდენი და ეს უკვე ესეთი რეპლიკები ზოგადად იმას ნიშნავს, რომ რაღაც ფარული აგრესიები, ბოღმა, შური ადამიანში რომ არის, ხო, შენს მიმართ და მაინც აი გესროლა რეპლიკა და უკაცრავად როგორ შეიძლება მოვიხსნა, დედას ვერ გავაცოცხლებ, მამას ვერ გავაცოცხლებ, და-ძმას ვერ გავაცოცხლებ, მოდი ასე ვთქვათ. გავაცოცხლებ არა. ვერ დავბრუნდები 50 წლის უკან და ჩემ შვილებს ვერ ვეტყვი, რომ გააჩინე შვილები, ხო? ეხლა
დაოჯახებით ასე იყო თუ ისე იყო, როგორადაც არის, მე ყოველ შემთხვევაში აქამდე ვფიქრობდი, რომ ჩემი გადაწყვეტილება იყო ეს და ყოველ შემთხვევაში ასე წავიდა ცხოვრება და მე აქამდე ასე მჯეროდა. მაგრამ რომ გამოვიკვლიე რაღაცეები მთლად ესეც არ ყოფილა და თურმე დაზიანებების წყალობით მოხდა ეს ყველაფერი, ჩემი ესეთი აზროვნებაც. ყოველ შემთხვევაში აქამდე ასე იყო, ეხლა რაც არ უნდა გავწმინდო, გავასუფთავო, მაგას ვერა კარგი დაოჯახების თემა იქნებ, მაგრამ ეს უკვე, არ ვიცი, მე არ ვარ 15 წლის გოგო, ეხლა ესე უცებ რაღაცა ახვტე და ოჯახით უნდა შევქმნა, ხო, მით უმეტეს შეყვარებული მყავდეს, საქრო მყავდეს, სხვა თემაა და დაუშვა ჯადო მიშლიდეს ხელს. და ეს უკვე ჩემი აზროვნებაც უნდა შეიცვალოს, ცხოვრებისეული გადახედულებები და ყველა ესე ხომ არ არის. ამიტომ ესეთი რეპლიკები ძალიან დაუკვირვებელი, დაუფიქრებელი და ბოღმიანი მეორე მხრივ ესეთი შეფასება არის ზოგადად. მერე კიდევ მეშვიდე ჩაკრა ეს ისეთი თემა არის და მარტოობის გვირგვინი. მაგის მოხსნა განა არ შეიძლება, მაგრამ ძალიან რთული არის. მე ბევრი რამე დავიბრუნე და სამწუხაროდ იცით რა არის. ადამიანი როდესაც გაგეცნობა და მოუყვები რაღაცებს და აღდგენითი ფორმა მიდის და ჯერ ჯანმრთელობის თემა, მერე ჩემი რაღაც მდგომარეობა, ხო? აქ რო ვზივარ და ვსაუბრობ, ეს ჩემთვის უკვე მიღწევა არის სკამზე რომ ვზივარ. თქვენ წარმოიდგინეთ. და შესაბამისად სხვა მხრივაც დაუშვათ ეს პრობლემები სხვა მატერიალური მხრივ საზოგადოებრივი ბევრი რაღაც დავიბრუნე, შემოვიბრუნე ხელი, რაც ჩემი ოჯახიდან ესე ვთქვათ გაძარცული და დაკარგული იყო. ამიტომ ესეთი ხალხი იცით რა არის, მე არავის არ გემტერებით, მაგრამ არც ურთიერთობა მსიამოვნებს ესეთ ხალხთან და ამ ადამიანებს რომ ვუთხრა, რომ აი, მოდი შენ სამ პოზიციაზე ერთი მოსინჯე და მე მელაპარაკე. მე პირადად ცრემლებით მევსება თვალები და გული, იმიტომ რომ მათ არ შეუძლიათ ამ ყველაფრის გააზრება. და ამ რეპლიკებს ყველა მხრივ შეიძლება შურით ისვრიან ბოღმით. მეორე არის ის, რომ შეიძლება იმის დამტკიცება უნდა და არც ისეთი მაგარი ხარ ალბათ ამ საკითხში. და მესამე კიდევ რა ვიცი, რაღაც ესეთი მომენტები, ხო? ამიტომ მაქსიმალურად მე პირადად ვიკავებ ესეთი რაღაცებიდან თავს, მაგრამ აგიხსნით, ესე კიდე გათხოვდი, რაღაცა ოჯახი იქით შექმენი, აქეთ შექმენი, შვილი გეყოლება, ეს ჭკუის დამრიგებლური პოზიცია. თქვენი გადასახედიდან ხო, მაგრამ ეს არ არის კარგი რჩევა და რატომ? იმიტომ რომ როდესაც ბავშვი ჩნდება, დაბადების არხიდან ხდება მისი დაზიანება. და რას ნიშნავს ეს ყველაფერი? თუ კი დაუშვათ ქალბატონის მშობიარობის, ფეხმძიმობის პერიოდში ძალიან რთული პერიოდია, ზოგი თვითმკვლელობაზე ფიქრობს, ზოგი ძალიან გაჭირებულია, ზოგი ძალიან ნერვიული არის, განერვიულებულია, ზოგს რაღაცა მიატოვა, დაშორდა, ან უბრალოდ პრობლემები, ხო, გარკვეულწილად. ჯერ მოდი მარტო ეს საკითხი განვიხილოთ, რომ ადამიანი როდესაც მარტოა, აი მე და თუნდაც ჩემსავით რომელიმე ადამიანი, იცი უთხრა ესე, რომ მიდი გააჩინე ბავშვი რაღაც ესე ქუჩაში და აი მარტომ, სრულიად მარტომ შენს გვერდით დაუშვათ მამაკაცი, ვისგანაც გააჩენი, მის იმედიც არ კონდეს და მის ხალხზე ზედმეტია ლაპარაკი, იმშობიარე.
ფინანსურად არის, ფსიქოლოგიურად არის, ძაღლის სახლში მყავს, ხო, ამასაც თავისი ხელი უნდა, ხო? ეს ყველაფერი გადაიტანე მარტო და როგორი ფეხმძიმება გექნება ღმერთმართვის, ეს ურჩიო ადამიანს. ძალიან ესეც კიდე დაუკვირვებელი, ანუ უბრალოდ ეს ის მომენტია, რომ მე გაიცინებს, ხო, თავისთავად და რაღაცა ისე თუ მეტი ჭკუა ქონდა, ალბათ ესედაც მოგიგებს შანსს. გარდა ამისა, ბავშვის მდგომარეობა მარტო ჩემზე არ არის აქ საუბარი, აქ ბევრ ადამიანზე, ქალბატონზე. თუ ასეთი მძიმე მდგომარეობა არის ფეხმძიმობის დროს და ბავშვი დაიბადა და რაღაცა მოშორება უნდა და ჩათვალეთ, რომ ბავშვის ესე რომ ვთქვათ, გენოლოგიური არხი უკვე დაზიანებულია და მისი დაბადებიდან დაზიანებულია არხი. გაჩერდი შენ. უკაცრავად. ეს სრაში გამოიხატება შემდეგ. შესაძლებელია ადამიანი იყოს აგრესიული, შესაძლებელია ცხოვრებაში რაღაც გარკვეულ წარმატებებს ვერ მიაღწიოს, შესაძლებელია სულ ერთ წრეზე მიდიოდეს, შეიძლება პირად ურთიერთობაში ვერ შევიდეს ვინმესთან, როდესაც მშობიარობიდან დაზიანებულია ბავშვის, ესე იგი ეს თემა მე ვიცი რომ არ მომისმენია ყოველ შემთხვევაში არავინისგან რომ გაეჟღერებინოთ და ამიტომ მე პირადად არავის არ ვურჩევ ესეთი მძიმე პირობებში თუ ეხლა ადამიანი ფსიქოლოგიურად მზად არის და რაღაც ის იმედი აქვს დაუშვათ და ამას არ ინერვიულებს და თვითმკვლელობამდე არ მივა ფსიქოლოგიურად და ან მატერიალური კუთხით და რა ვიცი დაიქირაო შეიძლება ყველაფერი ისე მოაწყოს რომ ძალიან იშვიათად ესეთი მდგომარეობა ახლა საქართველოში მაგრამ თუ ამას მოახერხებს და მსუბუქად გადაიტანს ფეხმძიმე ქალბატონის სხვა თემა დანარჩენ შემთხვევაში უკვე მთლიანად დაზიანებები, ესე რომ ვთქვათ, ჩათვალეთ დაბადების არხიდან მოყვება ადამიანს. შემდეგ უკვე იწყება დაუშვათ ეს თუნდაც ძებნა შესაძლებელია იმ ბავშვს მერე რომ გაიზრდება, სულ აწუხებს სუიციდის ფიქრები, სიკვდილი უნდა, სულ რაღაცა ისე ხო, ან ეს ჩაკეტილი, ან სულ განერვებული, ან გარიყული საზოგადოებიდან. ზუსტად ის სიმპტომები, როგორ პირობებშიც გაატარა დედამ თავისი, ესე იგი, ფეხმძიმობის პერიოდი, ხო? ამიტომ შეგიძლიათ ამ კუთხითაც დაფიქრდეთ ბევრმა თქვენთაგანმა და გაანალიზოთ, რატომ ხდება თქვენთან და ხანდახან რომ მეუბნები ზოგიერთ რომ შენთან არ არის იცი ჯადო ეს საგვარეულო ხაზიდან ესე პირდაპირ არ ამიხსნი არასდროს, მაგრამ ეხლა ვხსნი, ხო? ამ შემთხვევაში ნახეთ გაასუფთავე რა უნდა გაასუფთავო აქ გეკითხებით. ახლა მე დაგისვამთ კითხვას. ჯადოს რამეს იმას ვერა. ეს აქ უნდა გაასუფთავდეს უკვე პირდაპირ დაბადების არხი, ესე ქვია მაგ ყველაფერს. ახლა ამის მერე ალბათ დაიწყებენ ვიღაცები ბჟოტიალს და ძალიან გთხოვთ ბჟოტიალს ნუ დაიწყებთ. ნუ დაიწყებთ, ხო? ამ ვიდეოს მერე. ვინც მოისმენს პრაქტიკოსებს. დაბადების არხის გასუფთავება ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი საგვარეულო ფესვი, ხე, ძირი მაინც რომელიც არის, არ აქვს მნიშვნელობა ქორწინებით გაჩნდა ეს ბავშვი თუ შემთხვევით გაჩნდა. აი მაგ ჩახსნა უნდა მოხდეს მაგ საგვარეულო განშტოებიდან, ხაზიდან, წმენდის ნიადაგზე. ეს იმას ნიშნავს, რომ აი ეს ყველაფერი ამ ყველაფერიდან განთავისუფლდეთ. ეს კიდევ სხვა სახის წმენდა არის, ხო გაიგონიათ? აურის გაწმენდას რასაც ეძახიან და ჩემთვის ცოტა ესეთია, ეს ენერგიების გაწმენდას ნიშნავს, ჩაკრების გაწმენდა, ჯადოს მოხსნა, თვალის წყევლის მოხსნა, ნუ ყველა სხვადასხვა ახლა ჯადოში უკვე სასიყვარულო სასაფლაო რაღაცებს შედის. სხვათა შორის ხო კიდევ გეტყვით ერთ რაღაცას. ამ შემთხვევაში უკვე ეს არის თქვენი ესე რომ ვთქვათ, საგვარეულო ხაზიც არა. პირდაპირ დაბადების არხი არის ამ შემთხვევაში დასაწმენდი.
გარდა ამისა, როდესაც დავუშვათ მე თუ კი ხდება რომელიმე ბავშვებთან ისეთი მდგომარეობა, რომ ბავშვობაში ვიღაცამ შეავიწროვა, ახლა გაუპატიურებას ვთვლად არ ვამბობ, მაგრამ იყო მცდელობა. ესენიც უკვე იწვევს ბავშვში ფსიქოლოგიურ ჩაკეტილობას, ნახეთ. და ჩათვალეთ, რომ მაგ დროს ხდება, დავუშვათ, ადამიანი მარტო არის, უკვე დასახლებები. ყველასთან რა თქმა უნდა არა ეს ახლა იმას არ ნიშნავს, რადგან მარტო ადამიანი არის მართლა ესე იყოს, მაგრამ გააჩნია ვინ რა გადაიტანა იმის მიხედვით, ხო? თუ ადამიანმა დავუშვათ სექსუალური შევიწროება ესეთ რაღაცები გადაიტანა, ამ შემთხვევაში ესეც გასათვალისწინებელი არის, იმიტომ რომ და მერე ჩაიკეტა დავუშვათ და არ შედის ვინმესთან ურთიერთობაში, იქ უკვე სხვა შელოცვებია წასაკითხი. ხდება დემონების დასახლება და აი ამ დემონებზე ხდება პირდაპირ შელოცვა. რა თქმა უნდა, იქ ვერაფერს ვერ გრძნობს ეს ადამიანი, ვინმესთან სექსუალური კავშირი თუ აქვს, მაგრამ ხდება ისეთი რაღაც, რომ შესაძლებელია რომელიმე თქვენთაგანს გიგრძნიათ, დავუშვათ გძინავთ და ღამე იგრძენთ ვინმე რაღაცა შეგეხოთ, ან გაიღვიძეთ და თითქოს რაღაც მოძრაობდა თქვენთან ლოგინში. არის ესეთი სიმპტომები, ხო? ყველასთან არა. აი ესენი უკვე ნიშნავს იმას, რომ ინკუბუსი და სუკუბისი, ესე ქვია ჩემოკარგებო ამ დემონებს, რომლებიც ადამიანთან ამყარებენ ფიზიკურ კავშირს. შეიძლება ეს ერთჯერადად ვინმემ შეიგრძნო რაღაცა, მაგრამ ამას ძირითადად ადამიანი ვერ გრძნობს და ეს ამ შემთხვევაში ეზოთერიკოსმა უნდა გაარკვიოს რა ხდება ამ ადამიანის თავს. თუ დავუშვათ ეს დასახლებები არის, შეიძლება საერთოდ არ არის დაბადების არხიდან პრობლემები, მაგრამ რაღაც მოხდა იმ ადამიანის ცხოვრებაში, შემდეგ ბავშვობაში, ან ცოტა, ავიცი, დიდობაში, ხო? და ეს ჩაკეტვა როცა ხდება, მერე ავტომატურად თითქოს ამ ადამიანზე ხდება მიბმა, კავშირი ესეთი რაღაცეების. ამიტომ მშობლებსაც ძალიან ბევრი, მოდი ასე ვთქვათ, ინფორმაცია, ამას ბევრი შეიძლება არასერიოზულად მიიღონ, ან ფსიქოლოგთან წავიდნენ რაღაცა. მარტო ფსიქოლოგი ამ საკითხებს ვერ აგვარებს, რომ იცოდეთ. და მაგ დროს ეს ბმა როცა ხდება, ეს არის უკვე დასახლებები ადამიანთან. აღარ უნდა რა არავინთან არ აქვს სურვილი, დავუშვათ და მერე ეძახიან ჩაკრები დაზიანებული ის. ჩაკრის წმენდა იქ არაფერს არ იზამს. პირველი მეორე ჩაკრის წმენდა მირბიანდი და არ გამასუფთავა, ისა ვერ გაწმინდა კი არა, ვერ მიხვდა, არ იცის, არ აქვს მაგ ხელაცოდნა. შენ რომ ამას ახლა მე რასაც ვლაპარაკობ, მოუყვები და თვითონ თუ მოისმენს, უკვე შეუძლია, ხო, განავრცოს რაღაცები. მე იმიტომ არ მიყვარს საჯაროდ, მაგრამ აჰა, მაინც საუბრობ. ხო და მე რაღაცას მოიბოდიალებს, ხო? მაგრამ არ იცის, ჩაკრების წმენდა სინამდვილეში კი, ჩაკრის გაწმენდა, მაგრამ იქ არის დასახლება. ამიტომ მაგაზე სხვა რაღაცები იკითხება და სხვანაირი წმენდებია საჭირო კიდევ. რომ ეს მოიხსნას და ასე რომ ვთქვათ, განთავისუფლდეს ადამიანის ენერგიები. მოდი ასე ვთქვათ, მოუნდეს თუნდაც ის ურთიერთობები, ფიზიკური სიახლოვეები და ასე შემდეგ. ჩემოკარგებო, ამიტომ ესეთი რეპლიკების სროლა, ესეთი რაღაცები იცით რა არის? ძალიან კი გასაგებია თქვენ არ უნდა იცოდეთ და არც გეცოდინებათ ეზოთერიკა მაგდონემდე და არც ვალდებული ხართ, მაგრამ ამ კომენტარებიდან თავი უნდა შეიკავოთ, იმიტომ რომ არ არის გამორიცხული საკუთარი თავი დაიზიანოთ, საკუთარი შვილის მომავალი დააზიანოთ, თქვენ არ იცით რა ენერგია წამოვა, ყველა არ ეკნება გაწონასწორებული ენერგიებში და ჩემსავით
არ დაიხევს უკან, როდესაც მე მაგალითად ბლოკავ ადამიანს და ვუშვებ ჩემი ცხოვრებიდან წადი. იმიტომ რომ დავუშვათ თუ რამე გაუკეთი ამ ადამიანს, ესე რომ ვთქვათ, ცხრში რომ არ ამოენაყოს. კი აღირსი, მაგრამ მე ჩემს ენერგიებს უფრთხილდები, მაგრამ ბევრი არ მოგიფრთხილდებათ. მე ეძებეთ ვიღაცამ ჯადო გაგიკეთა, ვინ გააკეთა, ნინომ თუ იმან თუ ამან თუ პეტრე, მაგრამ თქვენ თვითონ აზიანებთ თქვენი ქმედებებით საკუთარ თავს. და არ არის გამორიცხული ეს ყველაფერი უკვე საკუთარ თავზე გადაიტვირთოთ და მე პირადად მაგალითად ამ ჩემი მარტოობის გვირგვინი როგორადაც არის არც ერთ თქვენთაგანს არ გისურვებთ ეს ჩემი ტვირთი არის დაზიანებით მოხდა ისე მოხდა ასე მოხდა თუ როგორადაც არის ხო რა შეეხება ახლა რაღაცა თქვენი რეპლიკები მე გავაკეთე აქცენტი ჩემი ცხოვრება ჩემი არის ჩემი გადაწყვეტილება ჩემი არის არ ვიცი ახლა კიდე წასაკი და წლები მემატება და რა შეიძლება წლების მერე რა გადაწყვეტილებას მივიღებ მაგრამ მე ვფიქრობ რომ მე უკვე გადაწყვეტილება მიღებული მაქვს და მე არ გთხოვთ პატივისცეთ ჩემს გადაწყვეტილებებს. პატივიცით თქვენს ცხოვრებას, თქვენს თავს, თქვენს მომავალს, თქვენს შვილებს. ამას ეძღვნება ეს კიდევ ვიმეორებ ჩემსავით, ყველა არ გაგიფრთხილდებათ. და ბოლო იცით რა არის, მეც ადამიანი ვარ და თავზე გადამევა და ესე გეტყვით პირდაპირ კი მოსინჯე ნახე. და კიდე შემოგაგინებთ. ასე რომ დღევანდელი საუბარი სულ ეს იყო, იმედი ამ ყველაფერს გაითვალისწინებთ. ვისურვებთ წარმატებებს და გამშვიდობებით.